მოგესალმებით მეგობრებო, დღეს კიდევ ვიღებ ვიდეოს, რადგან ყველას გვეხალისდება ვიდეოები. ეს იქნება ძალიან პატარა ხნიანი ვიდეო. კი, ძალიან პატარა ხნიანი ვიდეო გამოვა, რადგან ანუ სანაცადინო მაქვს და ამჯერად სხვა რაღაცას შემოგთავაზებთ, აი წითელის მაგივრად ვითამაშებ ყვითელს. იმედია, ჩემი მრავლები, ჩემი გამომწერები, ჩემი ყველა ნახავს ამ ვიდეოს. მე არ ვიცი, ნუ ისე გრემიოა. პატარა. და 903 წელს შეიქმნა ეს გუნდი. ვნახოთ. თუ მექნება ისეთი შესაძლებლობა, რომ მოიგოს ვის ან ვინც არ იცი და აი მალე მივხვდებით, ანუ წუთი და 30 გვაქვს დრო და სულ ჩვენ ვიწყებთ შეტევებს რა. ხო და ანუ ამ ერთ ნახევარში უნდა მოვასწროთ გოლების გატანა. და თუ ავიღებთ, გაიტანა უკვე ერთი გოლი. გერაუტ. გერაუტ, აბარა. ძალიან ზიანოვანი აი რა ვიდეო, მაგრამ ყველაზე მაგრამ მაინც მინდა გამომიცადოთ ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, ხუთშაბათი, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი ვერ გადავიღებ. ანუ ოთხი დღე ვერ გადავიღებ. პარასკევს რა თქმა უნდა საღამოს დაიდება ვიდეო. ამ რაში გავაკეთე პასი. 3-2 ვაგებ ჯერჯერობით 3-2 სულ 4 2 ანტუან გრიზმანი და რა გოლი 4-3. კევინ ე ბრუინი. კვარაცხელია, ალექსანდრ ვალვერდე. კვარაცხელია და მაინც გავატანეთ გოლი. რა, გრიზმანი. გრიზმანი, არა, გრიზმან ოჯახი. გრიზმანს ოჯახი. რა ვალვერდე. ბოლო წუთი რომ გაიტანო და მოიგონ ეს მატჩი გრიზმანი და მოიგეს ეს მატჩი თუ გოლი მაინც გაიტანეს, აი ბოლო შანსი, სულ ბოლო შანსი. გრიზმანზე გავიდა და მორჩება. ნუ ნახვამდის, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. აჰე და აბა ხო.